ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტად აღდგა. ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტად აღდგა. ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტად აღდგა. ეს არის უდიდესი ბედნიერება, რომ ჩვენს ცხოვრებაში ჩვენ დავინახეთ აი ესეთი დიდი სასწაული, რომ ღმერთმა ადამიანის სხეული მიიღო და მოვიდა დედამიწაზე. და სული უკვდავი. ყოველი ჩვენთაგანი მივდივართ სულიერ სამყაროში. მაგრამ სად მივდივართ? თუ ქრისტე გვტანდა და მისი მცნებებით ვიცხოვრეთ, მივდივართ ქრისტესთან. თუ არა, მივდივართ ეშმაკთან. სული უკვდავია, სული არა, აი სხეული ეს იშლება. სული არა. ადამიანში არის სული და სხეული. აი ამის უკვდავების დღესასწაულია დღეს. ადამიანის სული მიდიოდა ჯოჯოხეთში. და იესო ქრისტე მოვიდა, დაამარცხა ჯოჯოხეთი, წაართვა ძალა, რომელიც მას ჰქონდა ადამიანს და ისევ ესე იგი გაუხსნა გზა სასუფეველზე. ამიტომ იესო ქრისტე არის გზა, ხიდი, რომლისაც ჩვენ შევდივართ სასუფეველში და აი ეს დღე მინდა მოგილოცოთ. ეს არის ბედნიერების დღე, ეს არის უკვდავების დღესასწაული, ეს არის გამარჯვების, ბოროტებაზე გამარჯვების დღესასწაული და ქრისტიანები ზეიმობთ ამ დღესასწაულს. სახელი მე ვთქვა დაგლოცოთ და ქრისტე ქრისტე ჭეშმარიტად.